ბატონებო და ქალბატონებო, ესე იგი ჩვენ დღეს გადაცემა გვაქვს როგორც ხედავთ და როგორც გესმით კი ნამდვილად ასე ქვია ჩვენს გადაცემას ღვინო დუდუკი ქალები, აი დამით გადაარდები, მაგრამ ფორმატიდან გამომდინარე, აი ესეთ დასახელება გვაქვს სახალისო, მაგრამ სუბთა შემოქმედებითია, აი ეს თამამად შემიძლია ვთქვა. ასე რომ დღეს როგორც ხედავთ და როგორც გესმის, არაჩვეულებრივი კომპოზიტორი, არაჩვეულებრივი ადამიანი, ფანტასტიკური კაცი რომელიც მარტო ძალიან ბევრი სიმღერების, ძალიან ბევრი ვერსიების ავტორია და კაცი, რომელიც თუ თამამად შემიძლია ვთქვა, ლეგენდარული ჯგუფის ერთ-ერთი ფუძემდებელი და სულისჩამდგმელი 4 გიას ერთ-ერთი წევრი, ნუ ამ აქედან გამომდინარე მე შემიძლია თამამად ვთქვა, რომ კომპოზიტორი, სიმღერების ავტორი ბატონი გია ნაცვლიშვილია ჩვენთან სტუმრად. როგორ ახართ მაესტრო? არა მიშავს. ძე როგორ ხარ? კარგად, აი მიყვებით დინებას და მივდივართ წინ, აი ჩვენი ქართული ქალაქური და არა მარტო ქალაქური სიმღერის წინსვლისკენ. ხო, ყველაზე მთავარი რა არის, რატო დაგიძახეთ ახლა მარტო ეულად? იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი არ გეშინიათ არანაირი პანდემიის ეს ერთი. მე მგონი ტალღაც გადაიარეთ ერთი. მე მგონი. და მეორე ერთი ყველაზე მთავარი ის არის რომ დაგვიგროვდა ჩვენი წინა შეხვედრიდან 4 გიასთან შეხვედრიდან. პირობა. ჩემო ბატონო დაგვიგროვდა ის საოცარი მუხტი დაგვიგროვდა, რომელსაც ქართული სიმღერა ქვია. ეხლა მითხარით, რითი ხართ მოსული ჩვენთან? ლაშა, სანამ მხიარულ ტალღაზე გადავალთ, მე მინდა ცოტა ესეთი შემოვიტანო წუხარება. ეთერში დღეს გავიგე, რომ ალეკო ჰომერიკი გარდაიცვალა. გუშინ აგერ ჯულა ვაშაღმაძე გარდაიცვალა კიდევ. ბევრი გარდაიცვალა ჩვენი იურა ბენდელიანი, არ ვიცი, საოცარი ხალხი. რაღაცა გჭირს სასაუბრო რა. ხოდა იმედია ყველაფერი ჩაივლის, ყველაფერი ნუ ნორმალურად დამთავრდება და ეხლა უკვე შეგვიძლია მხიარულ ტალღაზე გადავედეთ. კეთილი ვარ მოსული. კი ბატონო. დავწოთ ახეთ. ესე იგი პირობა, რადგან გითხარი, ესე იგი ორი სიმღერა მოვიტანე 4 გიას შესრულებით. აჰა. ნუ ახალი ვერსიები, ნუ რაღაც ვიხლაფორთე და მე თვითონ გავაკეთე. არა, ამაზე. არა, გავაკეთე ფონოგრამები. ამაზე აუცილებლად მომდევნო ამბებში ვისაუბრეთ. პირველი და ორი სიმღერა მოვიტანე. აჰა. ნუ ეს უკვე შენიცი როგორ. კი ბატონო, მოდი დავიწყოთ ყველაზე გემრიელი ლუკმით, ბოლოში იტოვებენ ვარა. ეხლა სახალს ინდაურის თემა გეხვეწები. კარგი, მე მაშინ მოყვები, საიდან შეიქმნა ეს სიმღერა საერთოდ და რა უსწრებდა ამას წინ? მოკლედ ბნელი 90-იანებია და თბილისში ერთი რას კარგი გაკეთდა, მოკლედ შეიქმნა ესეთი ჯაზის აკადემია. აჰა. სადაც ესე იგი, აი ვინც კი რაღაც, ვისაც კი რაღაც ურთიერთობა ჰქონდა ჯაზთან, ყველა გაერთიანდა ფაქტიურად იქ. მიშა მანაშერიძემ შექმნა ეს ისა და ჩემი და იყო პროექტორი, მაგრამ სამწუხაროდ საკათინა. იყო პროექტორი. ხოდა, ერთხელ თინა მოვიდა და ნუგზარი იყო, მოსულიო, კვაშალიო და თქვა, რომ გიას ნახვა მინდა აუცილებლად, რომ რაღაც იდეა მომივიდა, ბავშთა მუსიკალური თეატრი გავაკეთოთ აქო. ვა, რა მაგარია. Ну, ხა ბავშთა მუსიკალური თეატრს, ხა რო დაფიქრდები, ნუგზარი სიცხარე, ბიჭო, რანაირად გავაკეთე. დიდი რესურსი ჭირდება. ამას ჭირდება სიმღერები, ახალი სიმღერები, ჭირდება ახალი ფონოგრამები, ახალი რაღაც რაღაცები. Ну, кайф, თქვა, დავჯდები, ერთ ბავშვს ამესადინებ, ორს, მაგრამ ну, ამდენს რა უყო. არა, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ. Ну, ახლა ნუგზარი მოგეხსენებათ, ძმაა ჩემი და ну, кай გავაკეთოთ მე ხარი, დავნიშნეთ კასტინგი და კასტინგზე მოვიდნენ ბავშვები მშობლებით და ნუგზარი ანდროს უკვე მოსკოვშია დასული. სამუჩო. აი ესე შეგატოვოთ მარტო, ხო? გამოვედი და ამას ვეუბნები მეთქი ხალხო ძალიან დიდი ბოდიში. ძალიან დიდი ბოდიში მეუთხარი. ახლა ერთად უნდა გავაკეთებინა მე და ნუგზარის ეს სტუდია, მაგრამ ну, ალბათ ვერ შევძლებთ, იმიტომ რომ ნუგზარი თბილისში აღარ არის. აჰა. Ну, შეუბლებმა მითხეს ჩვენ შენთან მოვიყვანეთ ბავშვებიო. აი შენს გიას. ანდროს ესე იგი, აქ ჯაზის აკადემიაში სწავლობდა ერთი ძალიან კაი გოგო. დღეს უკვე საკმაოდ პოპულარული, კარგი მომღერალი, ჯაზ მომღერალი, მაკა გამღრელიძე. ო, მაგარი. ხო და მაგუშას უთხარე მეთქი, მაკა, თუ დამიდგები გვერდით, მოდი, გავაკეთოთ ამეცანენოთ ეს ბავშვები და რაღაცა იქნება. Ну, მაკა დამიდგა გვერდით, ну, მე დავჯექი, მე ვისწავლე ამ სეკვენსერზე მუშაობა, ის დავიწყე სიმღერების წერა. რა უნდა მექნა აბა? ხო და
მოკლედ ეს პირველი ერთ-ერთი პირველი სიმღერა იყო სიმღერა რომელსაც ქვია ინდაური. რომელსაც ქვია ინდაური და ეს სიმღერა დავწერე ერთი ძალიან კაი გოგოსთვის. ეს გოგო არის, ესე იგი, უნიჭიერესი, უგანათლებულესი, ულამაზესი. ჩემი თამთა წინსაძე, რომელიც დღეს ამერიკაში სწავლობს დოქტორანტურაში და ძალიან კაი სპეციალისტი ჩამოგვივარ. ხო და აი პირველი სიმღერა ეს დავწერე. Ну, ახლა იქ მოკლედ მოგეხსენებათ სიმღერა, როცა კეთდება საბოლოო ვარიანტი, აქ ჭირდება რა? ჭირდება მელოდია, ჭირდება ტექსტი. Ну, ახლა მელოდია, ტექსტი, ეს პრობლემა არ იყო ოჯახური კლასტერი. შემდეგ ჭირდება ფონოგრამა და შემდეგ ჭირდება ჩაწერა. Ну, ესე იგი, ამ ფონოგრამისთვის მე ახლა ძირითადად მე მუშაობ, ну, გია მაჭარაშვილთან ერთად მუშაობ ხოლმე. მუშაობდი, ვთქვათ, ბორეს ხიანთან, მაგრამ აი ამ დროს ზუსტად, როდესაც დავიწყე სიმღერების წერა, მაშინ დაიწყო ფონოგრამების კეთება ჩემმა უმცროსმა ძმაკაცმა, ჩემმა ბორიკო ხიანმა. ო, ხროსკას. ხო და ამ დროს კომპიუტერული სტუდია გააკეთა ჩვენმა ცხონებულმა ნუკრი რუხაძემ და აი ეს 4-ეული ან 5-ეული მუშაობდით ხოლმე ყოველთვის ერთად და აი ესე დავიწყე სიმღერების წერა და ნუ რა ვიცი ხა რაღაც რაღაცები კიდევზე. მოკლედ გამოვიდა სიმღერა ინდაურზე და ჩვენი საერთო მეგობარი, ჩემი უფროსი მეგობარი და არაჩვეულებრივი პიროვნება ნუგზარ ყაშალია ჩვენთან. სანამ ნუგზარი შემოვა, მაშინ რაღაცას ვიტყვი ამასთან დაკავშირებით. ესე იგი სიმღერა, როდესაც გავაკეთეთ, ნუგზარმა მითხრა, მოდი ვიმღერებო და ისე რა არის ძი ეს ინდაური მართალია საცივისთვის არის კაი, მაგრამ აქ არის ინდაური, რომელსაც პრეტენზია აქვს, რომ გახდეს არწივი. პრეტენზია აქვს, რომ გახდეს არწივი. Ну, ახლა აქ ყველა სფეროშია ეგეთი ადამიანები და ნუ რამდენიც გინდა. მე მივხვდით, რომ ეს მარტო საბავშვო სიმღერა არ ყოფილა. ხო და რა შეეხება ფონოგრამას, აქ მინდა ერთი რაღაც თქვა, როდესაც ჩავწერეთ უკვე სიმღერა, ჩვენმა კაკო ვაშალომიძემ თქვა, რომ მოდი რა, მე ჩემებურად გავაკეთებო და ყველა ინსტრუმენტზე თვითონ და უკრა და ესე გააკეთა ამისი ფონოგრამა და ცოცხალი შესრულება. ძალიან მაგარი ამბავია, ეს ამბავი ფაქტურად გამო იყო საბავშვო სიმღერა, მაგრამ გამოვიდა საახალწლო სიმღერა, ესე შეიძლება ითქვას და ყველაზე მთავარი ის არის, რომ ნუგზარს არც გაუჭირდებოდა ახლა ეს ამბავი ისე როგორც საჭიროა. მოდით რა ვქნათ, იცით, გაუშვათ ეს სიმღერა. ესე იგი, ტექსტის ავტორი არის ქალბატონი თინა. მუსიკის ავტორია ბატონი გია, არანჟირება კაკო ვაშალომიძე. კაკო ვაშალომიძე და გია ნაცვლიშვილი და ასრულებს მაესტრო ნუგზარ ყაშალი, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ აი ჩვენ ვცდილობთ ახლა რომ ნუგზარს როგორმე დაუკავშირდეთ და სავარაუდოდ გავალთ ფონს აუცილებლად, ზუსტად ვიცი, იმიტომ რომ მე სიმღერა რომ მოვისმინე პირველად თქვენთან, როდესაც ჩვენ იმ გემრიელ ლუკმას ვაკეთებდით, რომელ გემრიელ ლუკმაზე საათის ბოლოსვის აუბრებთ, ხო? აღფრთოვანებული დარჩი. მე იყო მოსმენა ჩემი გიორგი მშვენიერაძის და მან თქვა, რომ ეს აუცილებლად ჩვენთან ბაზაში უნდა იყოსო და აქედან გამომდინარე, ნუ თქვენის ძალიან დიდი წყალობით, ჩემო ბატონო, და ჩვენის დახმარებით ეს სიმღერა ჩვენთან ბაზაში აღმოჩნდა და ამიტომაც მე მინდა რომ ეს სიმღერა აუცილებლად გავიდეს ჩვენსას. აი მე მგონი გვაქვს ახლა წვდომა თუ არ ვწდები. აი ტექნიკური ამბავი როგორც ყოველთვის ჩვენთან მოწესრიგებულია, მაგრამ აი ისეა გადატვირთული წინა საახალწლო ხაზები, რომ მეტი რო არ შე და ტექსტი ძალიან სწრაფად დაიწერა. კი. კაი ბატონო. მაესტრო ნუგზარ ყაშალი ჩვენთან. მაესტრო, როგორ ახართ? მოგეთხოვოთ, რა ხართ? არა გვიშავს ვართ რა. აბა მითხარით ამ სიმღერასთან დაკავშირებით, როგორ ჩაიწერა ეს ამბავი და გიამ საკმაოდ ამოწურულად ისაუბრა ამ თემაზე? კი, აბა ჩვენთან არის სტუმრად. არ გვიყურეთ, კაცო, არ გვის. მე თავს მოიკლავს თეთრი გედი მაღამ. ვიცი, რომ შენთან არის სტუმრად და მე ხლა იმიტომ რაღაც ბოლომდე ვერ გიყურეთ, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ეგ კერძი და შეიძლება ვერკვებმა დამახოს. ახალი წელი. ამიტომ რა გია მაგალაც ერკვევა, ჩემი საყვარელი ძმა არის და მაგალაც ერკვევა კარგად და შურს ხოლმე მისი. ისეთ кай რაღაცებს აკეთებს, მაგარ ხინკავს, მაგარ წვადებს. რას ამბობ, კაცო? იმაკე ეგრეა. აბა როგორ? შო, დამთავრებული ამბა. ლორები და ვავენ საწოლაფები და ჩამოვდალო. ბევრი ჩემსავით დაიხრჩობა და რაც ეს ეხება საცივს. აჰა. საცივი არის
სულ გიჟდებოდი, ესე იგი, მეგონა რომ მარტო ახალწელს შეიძლება მისეჭამა. რატო? ეგება მომინდა მე საცივი ივლისის 28-ში. ბატალია, აუცილებელია. აუცილებელია. მაგრამ შეიძლება გარეთ პოვლი, მაგრამ რა შეძახდა ესე ჩვენი ერთი უსაყვარლესი ადამიანი, აპოლონ კონსტანტინეს ზეკიფიანი, ანუ გუგული ყიფიანი, ფილარმონიის გენერალური დირექტორი თავის დროზე, ესე იგი იყო გურმანი და იძახდა. ინდაური საცივი არის, ესე იგი, ეს რა თქმა უნდა ვაქსიმ ღერაში ჩანს, ეს არის გენერალური კერძი და ინდაურის ბოლო რომ მარტო საცივია და საცივი, ესე იგი პირველი ფორმი უნდა მოკენკოსო. მომშილდა ახლა, მომშილდა. საბნახო მე ხლა პირველი თოვლი გავიყვანო მოვაკენკინო მე და დავაკვლევირო სამაგ მე მაგდენიდრო თუ კაცი ხარ მაგდენი ლაპარაკი არ უნდა ფატალური შედეგი თუ და დამთავრდეს ეგ ამბავი ზუსტად ვიცი საფაშენო ბევრნაირი საცივია ბევრნაირი იმიტომ არის ოქროსფერი არის თეთრი თუმცა ნიკოზეც არის დამოკიდებული მოკლედ მე მიყვარს ჩამადღე რა რაფერ ნიკოზ შაყრიანში იმდა როგორ შაყრიან გაიხარე ნუკო გაიხარე მოკლედ ძალიან დიდი მადლობა ბატონ უგზარ ბევრი საცივი და მშვიდობა ქონოდეს. კარგად, კარგად, ძალიან დიდი მადლობა ყველაფერსთვის. კარგად, ლაშა, კარგად, ძამა, გენერალური. მაესტრო, ძალიან ბევრი სიმღერების ავტორი ხარ, ძალიან ბევრი. არაჩვეულებრივი ვერსიებია, ნუ ძირითადად ჩვენ ორ სიმღერას მოვისმენთ. 4 გიას შესრულებით, რომელიც არის ახალი ვერსია. ამ ორ სიმღერაზე ვისაუბროთ და მე სიმღერის გარაშე ვერ გაგიშვებთ. ხოიციო, ხვაზე არა. ხო, არა უშავს ახლა. თან ამდილით გოზინაყი მივირთვიო. ნიგოზი უნდა შემემოწმებია. ხო, მეტანე მომერული. არა უშავს, ჩვენ საოცარი მიკროფონი გვაქვს ეფექტის გარაშე მართალია, მაგრამ მაინც და აი ეს ახალი ვერსიები ვისი ხელთქმნილი ამბავია. ნუ ახალი ვერსიები ამ პანდემიის პერიოდში სახში ვიღავი და ნუ ვიფიქრე, მოდი, რას არის, არის გავრისკავდი და მეც გავაკეთებ ერთი ორ ფონოგრამაზე, ხო? ну рагасები გავაკეთე ну წავიხლაფორთე და ნახო ბიჭები მოვიდნენ ჩაწერეს ჯიგრულად გემრიელად რომელი სიმღერებია ეს ორი ეს ორი სიმღერა გამარჯობა ჩემო თბილისის ქალაქო ფილმიდან აი ზე შემოდგომისა ზე შემოდგომ და მეორე სიმღერა კინოფილმიდან ნინო მოდი პირამდე ავაცოთ ასე ძალიან მაგარია. ბიჭებს ხوار დაეზარათ მოსლა და ხوار თქოს, აუ, კაი რაგია გეხვეწები რა. არა, როცა შეგვიძლია რომ შევხვდეთ ერთმანეს, რატომ უნდა დაგვიზაროთ? ხმები როგორც ყოველთვის ბებერი ხარისა, რქებიც ახნავენო? პრინციპში არა გუშავს. ის პირველ ხმას ხარიშვილმა, პირველ ხმაზე ღარიშვილი გადავიყვანეთ ახლა. და რა პრეტენზიები ხوار აგრა? ბერო შვილს არა. კარგი ჩემო ბატონო, სანამ ამ ორ არაჩვეულებრივ ვერსიას მოვისმენთ, მანამდე მე მინდა თქვენ გთხოვოთ, რომ იქნებ იმღეროთ და ვიმღეროთ საოცარ სქესზე. რა ვიცი, შევესები ვიმღერო მართალია, ნუ ახლა არაუშავს. მართალია არა, ხმაზე, მაგრამ გაციებას არაუშავს, თავარი კორონა არის. არის დაწერილი სადღაც ეს 23-25 წლის წინ. ვაუ, არაჟირება ირაკლიმ გამიკეთა მენთეშაშვილმა, ნუ ტექსტი რა თქმა უნდა დინასია. დინა, საოცარი, არაჩვეულებრივი ადამიანი. რას გამომივიდა? უნდა გამოგვივიდეს. სხვა საშველი არ არის. ის ლუკმა, რომელიც არა მარტო ყოველასთვის, ნუ ჩემთვისაც ძალიან სასიხარულო იყო და ძალიან ლამაზი იყო, ზუსტად ერთი 7 თვე ველოდებოდი მე ამ ამბავს. ხო მართლა ველოდებოდი მე ჩემი ავადმყოფობა იოგების და თქვენგან ნაბოძების სიმღერა რომელიც აგერეხლა ჩავწერეთ და მე მგონი თქვენც არ ახართ უკმაყოფილო არ ვიცი ამ სიმღერაზე რომ ვისაუბროთ კი ბატონო დიდი სიამოვნებით ვისაუბრებ ამ სიმღერაზე მოკლედ მეც და ჩემმა დამაც ნუ საუკეთესო წლები ალბათ საუკეთესო წლები გავატარეთ და ნუ ვიცხოვრეთ თბილისურ ეზოში ოქროს უბანში. ნუ დედასთან ცხოვრობდით, ეხა მე თელავიდან ვარ წარმოშობით. დედასთან ცხოვრობდი სტუდენტობის პერიოდში და მყავდა გადასარევი ბიძა, ოთარი იმნაიშვილი. ნუ ძალიან ცნობილი იყო უბანში, ძალიან მაგარი კაცი იყო და აი ამ ეზოში ცოტა სხვა რაღაცა დავინახეთ რა. დავინახეთ აი ეს
თბილისის სიყვარული, ეზოს სიყვარული, ესე იგი ყველა ეროვნების ადამიანი ცხოვრობდა ჩვენ ეზოში. მაგრამ ისე იყვნენ ერთმანეთთან, აი კარები არიკეტებოდა. ერთი ოჯახი. კარები არიკეტებოდა, სახლის კარები არიკეტებოდა. ხო და აი ამ სიმღერით მე და თინამ გადავწყვიტეთ, რომ რაღაცა აი ამ უბნისთვის, ამ ეზოსთვის, ამ ჩვენი ახლობლებისთვის რაღაცა მადლობა გვეთქვა, რაღაც მადლიერება გამოგვეხატა. და მე მინდა, რომ აი ეს სიმღერა მიეძღვნას ნინოშვილის 70-ს და ბიძაჩემს ოთარ იმნაიშვილს. ძალიან მაგარი სიმღერა, რომელიც არის ფაქტიურად ქალაქურ ეზოზე, აი ზუსტად ის თემა, რაც თქვენი საუბრეთ ახლა, მაგრამ ყველაზე მთავარი უნდა ითქვას ის, რომ თქვენმა მონამორჩილმა ჩაწერა ეს სიმღერა თქვენ სტუდიაში. მე მარტო სტუდიას ვერ დავარქმევ, მაგრამ რატო ვერ ვიტყოდი, აი ხა ჩანაწერს მოისმენს ჩვენი მსმენელი და აუცილებლად ეს სიმღერა იქნება ერთ-ერთი პირველი დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ჭეშმარიტ ქალაქურ აი პეც ასახავს, რასაც ქვია ნამდვილი ქალაქური ოჯახი, ერთი ეზოსი, ერთი უბნის და ის ზუსტად რო კარები რო არიკეტებოდა, ზუსტად ამის მიმანიშნებელია ის, რომ ერთ დიდ ოჯახად იყო ის უბანი ჩამოყალიბებული. ტექსტი ხალბატონი თინასი, არანჟირება გია მაჭარაშვილის. ჩაიწერა გია ნათლუშვილთან სტუდიაში და ასრულებს თქვენი მონამორჩილი ლაშა რამიშვილი. უპირველეს ყოვლისა ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ აი ამ სიმღერისთვის. ზუსტად 7 თვე ფაქტიურად მე მომიწია აპარატით ჩემი თავის დაფიქსირება, რომ საერთოდ თყვილი არ მითქვამს და ამის თქმა, რომ ბატონ გია მე ცოტა შეუძლოთ ვარ და ამიტომ ვერ წერთ ამ სიმღერას და ეს სიმღერა რომ უბრალოდ ისე ჩაგვეწერა იმ კონდიციის არ იქნებოდა, რაც ახლა გამოვიდა. მაშინ ერთ პირობასაც შეგისრულებთ, უგინდა, ნუ რა გამოჯამრთელებასთან დაკავშირებით ერთ სიმღერასაც გაჩვენეთ. აი თქვენ გენაცვალეთ, აი მაგის გამოთქუება მინდოდა და მე მგონი გამოვიტყუე. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის, მაესტრო. იხარეთ იბედნიერეთ და მე კი თქვენ კი ამბობთ, რომ სიმღერების ავტორი ხართ, მაგრამ მე ესე ვიტყოდი, კომპოზიტორი, არაჩვეულებრივი ადამიანი, ბატონი გია ნაცვიშვილი, რომელიც არაერთი სიმღერებსაც ვერ დავარქვი, პროექტის ავტორია და ერთ-ერთი ავტორია 4 გიასი, რომელიც დღესაც კი აქტუალურია, არა მარტო ძველ თაობაში, არამედ ახალი თაობაში ძალიან ბევრს სწავლობს. მე მაგალითად რომ ყავდა ანსამბლი, ძალიან 4 გია ჩვენი ცხოვრება. ხო, ძო დამთავრებული ამბავია. და ყველაზე მთავარი, მე მინდა რომ კიდევ და კიდევ გაგვათამამოთ ჩვენი ტალღა, თქვენი ხელთქმული სიმღერებით და ქალბატონ თინას ჩემთან. პანდემია რო გადაივლის, სამ სიმღერას კიდე მოგიტან 4 გიეს ეს ბორჩა მიღებულია, შევთანხმდით. ბატონებო და ქალბატონებო, ბატონ გია ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის, მრავალ დამდეგშობა ახალ წელს ჩემო ბატონო. ასე. და თქვენი მონამორჩილი საოცარი ქალაქური ჰანგით, რომელსაც ზუსტად აი ესე ქვია, ნარდი, მაინც ნარდია. ასე რომ მეც გემშვიდობებით.